Coronavirus-ის გამო თბილისში, რუსთავში, ქუთაისში, ზუგდიდში, გორსა და ფოთში სკოლებსა და უნივერსიტეტებში სასწავლო პროცესის დაწყება 1 ოქტომბრამდე გადავადდა. გადაწყვეტილება ცოტა ხნის წინ მთავრობის მეთაურმა სპეციალურ ბრიფინგზე გააჟღერა. პრემიერ-მინისტრის თქმით, მიზეზი კორონავირუსის გაზრდილი მაჩვენებელია. გიორგი გახარია განმარტავს, რომ დიდ ქალაქებში დიდი მობილობის რისკია და ვირუსის გავრცელების საშიშროებაც უფრო მაღალია. მისივე თქმით, ამორ კვირაში რისკები შეფასდება და დამატებით ვიდი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული. Რომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ორი კვირით ისევე როგორც ბათუმში სასწავლო პროცესი გადაიდოს 1 ოქტომბრამდე. ოღონდ მსხვილ ქალაქებში, ისეთში როგორიც არის თბილისი, ქუთაისი, რუსთავი, გორი, ზუგდიდი და ფოთი. ამ ქალაქებში სასწავლო პროცესი ნებისმიერი უმაღლეს სასწავლებლებში ისევე როგორც სკოლებში დაიწყება 1 ოქტომბრიდან. ეს ჩვენთვის საჭიროა უბრალოდ იმისთვის, რომ სწორედ შევაფასოთ დღეს მიმდინარე რისკები, დღევანდელი და ამის ჩვენ გვჭირდება ეპიდემიოლოგებთან ერთად ორი კვირა და ამის შემდგომ ჩვენ უკვე მივიღეთ დამატებით გადაწყვეტილებებს ბავშვებთან მიმართებაში. თავრობის მეთაურმა მოქალაქეებს მაღალი პასუხისგებლობის გამოჩენისკენ მოუწოდა. მისი თქმით, პანიკის საფუძველი ამ ეტაპზე არ არსებობს. გიორგი გახარია მოქალაქეებს თხოვა COVID-19-ის პირველადი სიმპტომების გამოვლენისთანავე ექიმებს მიმართონ. გახარია განმარტა, რომ დამატებითი ეკონომიკური შეზღუდვების დაწესებისთვის ქვეყანა მზად არ არის. როდესაც ვამბობთ, რომ მიღებული შეზღუდვების დისციპლინა და ახსულება არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ეს ნიშნავს ელემენტარულ რაღაცეებს. მაგალითად, პირბადის დარება აუცილებლად დახურულ სივრცეში. მაგალითად, პირბადის დარება როგორც რეკომენდაცია ღია სივრცეშიც. მაგალითად, პირბადის დარება, როდესაც ღია სივრცეში ხდება 200-მდე ადამიანის შეკრება სხვადასხვა ღონისძიებების დროს. ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, ისევე როგორც უნდა გავითვალისწინოთ ელემენტარული სოციალური დისტანციის დასვა, პირადი ჰიგიენა და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ჩვენ არ ვაპირებთ და არ ვართ მზად იმისთვის, რომ მკაცრი ეკონომიკური შეზღუდვები დავაწესოთ. კორონავირუსის 97 შემთხვევა ბოლო 24 საათში, COVID-19-ის მაჩვენებელი ყოველდღიურად ახალ რეკორდს ამყარებს. ამ სტატისტიკის გამო საქართველო მწვანე ზონის სტატუსი დაკარგა. იმის გამო, რომ ინფიცირების წყაროების დადგენა ვერ ხერხდება, ვირუსის გავრცელების რისკები იზრდება. ინფექციონისტები ამბობენ, რომ შემოდგომაზე დაავადების მატება მოსალოდნელი იყო, თუმცა კორონავირუსის მეორე ტალღას ოქტომბრის ბოლოს ან ნოემბრის დასაწყისში ელოდებიან. მიზეზად კი დაწესებული შეზღუდვების შესრულების შესუსტებას ასახელებენ. 29 არის ბათუმის შემთხვევები. 24 გახლავთ ქუთაისის სკოლის შემთხვევები. 12 პაციენტი გახლავთ დადასტურებულ შემთხვევებთან კონტაქტები. 5 შემთხვევა არის მოგზაურობის ისტორიით აჭარაში. 4 გახლავთ შემოტანილი შემთხვევა, აქედან 3 არის სატვირთო ავტომანქანის მძღოლი. 3 შემთხვევა არის სამედიცინო პერსონალი და 10 შემთხვევაზე მიმდინარეობს ეპიდყველა გრძელდება კონტაქტების გამოვლენის და წყაროს დადგენის თვალსაზრისით. ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი მატება დაავადების. მეორე ტალღა შეიძლება ჩაითვალოს თუ არა ეს ასეთი მატება. ჩემი აზრით ამ ეტაპზე ჩვენ მეორე ტალღას არ ვლაპარაკობთ, თუმცა მეორე ტალღა დამოკიდებულია თვითონ დაავადების მიმდინარეობის ხასიათზე. კორონავირუსი დაუდასტურდა პარტია კანონი და სამართალის თავმჯდომარეს თაკო ჩარკვიანს. ის ვარაუდობს, რომ ინფექცია დეპუტატ ლევან გოგიჩაიშვილისგან გადაედო, რომელთან ერთადაც ერთ გადაცემას სტუმრობდა. ამის შემდეგ კი თაკო ჩარკვიანი რამდენიმე ტელევიზიაში, მათ შორის ტელეკომპანია კავკასიაშიც იმყოფებოდა. ინფექცია დღეს მის მეუღლესაც დაუდასტურდა. PCR ტესტის პასუხსელოდება სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერიც. გიორგი ვაშაძემ დაგეგმილი შეხვედრები გააუქმა და თვითიზოლაციაში გადავიდა. ამბობს, რომ ინფიცირებულ თაკო ჩარკვიანთან კონტაქტი ბოლოს 12 დღის წინ ზუგდიდში ჰქონდა. 39 ახალი შემთხვევა ბოლო 24 საათში და 14 ახალი კერა. აჭარის რეგიონი წითელ ზონად რჩება. სამედიცინო დაწესებულებები, ჰიპერმარკეტები, სავაჭრო ცენტრები, საოჯახო ტექნიკის მაღაზიები, ავტოსერვისები და კერძო საწარმოები. ეს ის ადგილებია, სადაც COVID-19-ის ახალი ფაქტები დაფიქსირდა. რეგიონში 14-ით გაიზარდა იმ პაციენტთა რიცხვიც, რომელთა ინფიცირების წყაროს ეპიდემიოლოგები ვერ ადგენენ. COVID-19-ის შემთხვევის გამო მუშაობა დროებით შეწყვიტა ბათუმში ხოზრევანიძის კლინიკამ.
კორონავირუსი დაუდასტურდა ბათუმის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის თანამშრომელსაც. ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში 156 პაციენტი მკურნალობს, 26 უსიმპტომო ინფიცირებული კი საკარანტინო სივრცეში ექიმების დაკვირვების ქვეშ იმყოფება. საოჯახო ტიპის საცხობი, სადაც მუშაობს 2 თუ 3 ადამიანი ერთი შემთხვევა. არის დისტრიბუცია, სადაც არ არის 3-ზე თუ 4-ზე მეტი პირი. აი ესეთიც არის, მაგრამ არის ისეთი, რომელიც არის დიდი კოლექტივი, მაგალითად, და სამედიცინო დაწესებულებები, რომელიც უნდა დაადგინდეს დღის ბოლომდე. რატომ უნდა დაიხუროს კლინიკა? კლინიკა არის ავადმყოფისთვის, უბრალოდ უნდა იყოს ეპიციტუაციიდან გამომდინარე სხვა მართვის სისტემაზე გადასვლა და კლინიკები არ დაიხურება. ეპიციტუაცია გამწვავდა იმერეთშიც. ქუთაისში კორონავირუსის 28 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, მათ შორის 32 საჯარო სკოლის 21 თანამშრომელია. ინფიცირებულებს შორისაა ვენდისის თანამშრომელი და ქალაქის მერიის ერთ-ერთ IP-ში დასაქმებული პირი. COVID-19 აქვს ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრის ექიმსაც. ქალაქის ცენტრში საველე კარავი დაიდგა, სადაც მოქალაქეებს უფასო PCR კვლევა უტარდებათ. COVID-19 დაფიქსირდა საჩხერის სამთო მომზადების ბაზაზე. 14 სამხედრო მოსამსახურე კი თვით იზოლაციაში იმყოფება. ყველა შემთხვევაზე კონტაქტები პრაქტიკულად ყველა თუ არა უმეტეს შემთხვევაში 80-90%-ამდე არის იდენტიფიცირებული და დაწყებული გვაქვს ახლო კონტაქტებზე პირველად ლაბორატორიული კვლევა. ყველა ის შემთხვევა, რომელიც გუშინ გამოვლინდა, იქედან სადღაც 70% იყო სკოლასთან დაკავშირებული შემთხვევები და დაკავშირებული შესაბამისად ცაგერისა და ქორწილის კლასტერთან. სწავლა უნდა დაიწყოს და გვინდა, რომ სწავლის დაწყებისთვის ყველა პედაგოგი იყოს უკვე გატესტილი და ჩვენ მიცოდეთ 100%-ით, რომ არც ერთ მათგანს არ აქვს COVID ინფექცია და უკვე შემდგომ ყველა ის ადამიანი, ვისაც ვინც შეიძლება ჩათვალოს სიმპტომები, ან უბრალოდ უნდა გატესტოს. საველე კარვებია მოწყობილი ცაგერის მუნიციპალიტეტის სოფლებში ორბელსა და ლაჯანაში. შემცვლელ და გამომცვლელ ყველა მოქალაქეს ადგილზე უტარდება პირველადი თერმოსკრინინგი და ტესტირება. COVID-19 ცაგერის მუნიციპალიტეტის მკვიდრ 12 პირს აქვს დადასტურებული. დღის ბოლოს კი 428 პირის ტესტის პასუხს ელოდებიან. COVID-19 დაუდასტურდა ენგურჰესის კიდევ 22 თანამშრომელს, ყველა მათგანი სოფელ საბერიოს მკვიდრია. ეს არის საბერიოში მაცხოვრებელი პიროვნებები. 28-დან 22 მუშაობს საბერიოს ქვესადგურში და მათ კონტაქტი ზუგდიდის ტერიტორიასთან არ ქონიათ. ამჟამად იმყოფებიან ოკუპირებულ ტერიტორიაზე, გალის რაიონის სოფელ საბერიოში. საკარანტინო სივრცეში ამჟამად იმყოფება 320 მოსახლე. რაც შეეხება საბერიოს ორ ინფიცირებულს, მაშინ გახსოვთ, რომ ერთი ბავშვი საეჭვო იყო, ის დაიტესტა გუშინ და აქვს უარყოფითი შედეგი მივიღე. მთელი განმის განმავლობაში საკონტროლო პუნქტებზე კორონავირუსის გავრცელების პრევენციული ღონისძიებების მონიტორინგი უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობდა და მოსახლეობას ვაწვდიდით მაქსიმალურად ინფორმაციას. ცაგერის მუნიციპალიტეტში და მის სოფლებში შესვლა და გამოსვლა არ არის შეზღუდული და არც კაცრი საკარანტინო კონტროლი დაწესებულა. ბოლო 24 საათში კორონავირუსი ქვეყანაში 20 პაციენტმა დაამარცხა. ამ დროისთვის COVID ცენტრებში 536 პაციენტი მკურნალობს, აქედან 17-ის მდგომარეობა მძიმე, 4-ის კი კრიტიკული. ქართული ოცნება 2020 წლის გადამწყვეტი არჩევნებისთვის ყველა კარც ხსნის. უკვე ცნობილია იმ 20 ადამიანის ვინაობა, ვინც არჩევნებზე ივანიშვილის გუნდის პირველ რიგებში იდგება. ქართული ოცნების ის პირველი ნომერი და პარტიის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, ისევ გიორგი გახარია იქნება, რაც ოპოზიციის შეფასებით ქართული ხალხის დაცინვა. ხელისუფლების ოპონენტებს მიაჩნიათ, რომ ქართული ოცნების მიერ საზოგადოებისთვის გუშინ შეთავაზებული პიროვნებები ქვეყნის წინაშე არსებულ პრობლემებს ვერ მოაგვარებენ, რადგან ისინი არა ცოდნითა და გამოცდილებით, არამედ ივანიშვილისადმი პირადი მორჩილების კრიტერიუმით შეირჩნენ. გახარია სათავეში ჩაყენება ადამიანის, რომელიც არის პასუხისგებელი გავრილოვის ხამეზე. მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ გაახსენებს ჩვენს ხალხს, რატომ არ უნდა მისცეს ხმა ქართულ ოცნებას. ასევე, რა თქმა უნდა, ისეთი ოდიოზური ფიგურების სათავეში ჩაყენება, როგორიც არის ქალბატონი წულუკიანი და ბატონი კობახიძე, კიდევ ერთი მყარი არგუმენტია, რატომ არ უნდა დაუჭიროს ამორჩეულმა მხარი აღნიშნულ სიას. გუნდი, რომელიც გუშინ წარადგინა ქართულმა ოცნებამ, არ არის გუნდი, რომელიც ამ ქვეყანას გამოიყვანს ეკონომიკური კრიზისიდან, რაც დღეს გვაქვს. ეს არ არის გუნდი, რომელიც გაძლევს სიღარიბეს, ეს არ არის გუნდი, რომელიც შეაჩერებს მიგრაციას, ეს არ არის გუნდი, რომელიც გაზრდის ხელფას და რომელიც მეტფულს დაუტოვებს ჩვენს ოჯახებს. ეს არის აბსოლუტურად ნათელი. ეს არის გუნდი, რომელიც არის შერჩეული
არა იმ პრინციპით, რომ ქვეყანა წაიყვანოს წინ და ამ ჭაობიდან გამოიყვანოს, არამედ იმ პრინციპით, რომ უთხოვათ შეასრულოს ბიძინა ივანიშვილის დავალებები. ამიტომ არ ვიცნობ ჩვენ ადამიანების უმრავლესობას. ქართული ოცნების პარტიული ოცეულის გამარჯვების შანსებს სკეპტიკურად უყურებენ სხვა ოპოზიციური პარტიების. ლეიბორისტულ პარტიაში ამბობენ, რომ ივანიშვილმა მისი გუნდი ზონდერ სპორტსმენებით დააკომპლექტა, რადგან გუნდს უკვე დიდი ხანია საკადრო კრიზისი აქვს. ლელოში კი ფიქრობენ, რომ ის გუნდი, რომლის სათავეშიც 20 ივნისის სისხლიანი მოვლენების შემოქმედი გიორგი გახარია, საზოგადოების ნდობას ვერ მოიპოვებს. პირველ ოცეულში გამოაჩინეს ცნობილი სპორტსმენები, მაგრამ გადახედეთ პირველ ათეულს. ესენი არიან ადამიანები, რომელმაც თავი გამოიჩინეს არა ქვეყანაში რაიმე დადებითი რეფორმის განხორციელებით და არამედ მათი პარტიის თავმჯდომარის მიმართ უსიტყვო მორჩილებით. ეს ადამიანები ჩვენ ქვეყანას ვერ გამოიყვანენ კრიზისიდან, რომელშიც მათ და მათი პარტიის თავმჯდომარემ შეიყვანეს. შესაბამისად, ქართული ოცნება რჩება წარსულის ძალად, წარსულის გარდამავალი. ოცნების პირველი ოცეული კვლავ შედგება 20 ივნისის ჯალათების, ოლიგარქების, ზონდერ სპორტსმენებისა და უსახო სახეებისაგან. იქნება შთაბეჭდილება, რომ ოლიგარქი ივანიშვილი შეგუებულია გარდაუვალ დამარცხებას და ამზადებს გუდანაბაც გასაქცევად, რაც ერთხმ მისთვის იქნება კარგი, რადგან ქონების გარკვეული ნაწილი შეიძლება გადარჩეს სანქციებს. ის რო ქართული ოცნება არაპირებს არაფრის შეცვლას და ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ჩვენ უკვე ძალიან წარმატებულ და ბედნიერ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ამით ყველაფერი ნათქვამია, რომ ოცეულიც იქნება თუ ათეულიც და იქ 50-ეულიც, ბიძინა ივანიშვილი არაფრის შეცვლას არაპირებს ამ ქვეყანაში. მას საკმაოდ აწყობს ეს მდგომარეობა, ქართული ხალხის გაღარიბება, მე ვფიქრობ, მის შეშფოთებას და როგორც პოლიტიკური ლიდერის წუხილს არიწვევს. რა შანსი აქვს ოცნების გუნდს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე და რატომ შეაჩერა პარტია მარჩევანი საზოგადოებისთვის უცნობ სახეებზე? ექსპერტი გიახოხაშვილი ფიქრობს, რომ კონკრეტული სახელებისა და გვარების განხილვა არც მოკლებულია, რადგან თითოეული მათგანი მხოლოდ ივანიშვილისადმი მორჩილების კრიტერიუმით შეირჩა. მისი აზრით, სიის პირველი ხუთეულის რეიტინგი ნეგატიურია, რაც პარტიის გამარჯვების შანსებს კიდევ უფრო ამცირებს. ხუთეულს მიღმა საერთოდ ვინ არიან ეს ხალხი? შეიძლება ძალიან კარგი ადამიანებიც არიან, მაგრამ აშკარად არიან კონფორმისტები, რადგან ვერ ხედავენ ამ მაგიერებას. ანუ პირველი ხუთეული ჩემი აზრით, პირველ ხუთეულში არიან ადამიანები, რომლებსაც ნეგატიური რეიტინგი ვერ უფრო მაღალი აქვს ვიდრე პოზიტიური. ეს ადამიანები ამ თამაშზე ხელს აწერენ, ხო? მათ ესმით, რომ მათ პოლიტიკასთან არანაირი შეხება არ აქვთ, ისინი არიან მხოლოდ ინსტრუმენტი მისი მოსაზრებების და ხუშტურების ასრულების, მეტი არაფერი, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ამის სანაცვლოდ მათაც პატარა ბოსტნები მოუზომეს და იქ ჩიჩქნის საშუალება მისცეს, ხო? Ну, აწერე ხელს ესეთ თამაშზე. არჩევნებამდე 50 დღით ადრე უკვე ცნობილია, რა კონფიგურაციით იბრძოლებს მართველი გუნდი, თუმცა იქნებიან თუ არა პარტიული სიის სხვა ნაწილში. გუნდის ძველი წევრები ეს ამ დრომდე ინტრიგად რჩება. მართველი გუნდი კი დარწმუნებულია, რომ გუშინ წარმოდგენილი 20 კანდიდატი პარტიისთვის გამარჯვების მომტანი იქნება. ქართული ოცნება არასახელებს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს, ჩვენ ასახელებთ მომავალ პრემიერ-მინისტრს. სენაზე ვთხოვ საქართველოს მოქმედ და მომავალ პრემიერ-მინისტრს ბატონ გიორგი გახარიას. ქართული ოცნება ხელისუფლებაში დარჩენას ისევ ძველი სახეებით აპირებს. პარტიის პროპორციული სიის პირველ ნომრად და მომავალ პრემიერ-მინისტრად მართულმა გუნდმა მოქმედი პრემიერი გიორგი გახარია დაასახელა. ის მთაწმინდის პარკში შეკრებილებს პარტიის აღმასრულებელმა მდივანმა ირაკლი კობახიძემ წარუდგინა, რომელიც დარწმუნებულია, რომ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მომავალი პრემიერი სწორედ გიორგი გახარია გახდება. ოცნების გადაწყვეტილებით უცვლელი რჩება პარლამენტის თავმჯდომარეც. პარტიის პროპორციული სიის მეორე ნომრა და მომავალ სპიკერად არჩილ თალაკვაძე წარადგინეს. რა თქმა უნდა, მადლობა უნდა გადაუხადო გუნდს, მადლობა უნდა გადაუხადო ბიძინა ივანიშვილს ამ დიდი ნდობისთვის, როგორც პარტიის თავმჯდომარეს. ეს აი ამ პოლიტიკური სპეკულირების მიღმა არის უზარმაზარი პასუხისმგებლობა პირველ რიგში. და ამიტომ იმის მაგივრად, რომ ეხა ჩვენ რაღაც ჩვენივე თავის შეფასებები გავაკეთოთ ამას, ამომრჩეველი
უჩვენოდაც გააკეთებს, ყველაფერს კარგად ხედავს. ჩვენი მიზანი კიდევ ერთხელ ვამბობ არის რა, სწრაფი ეკონომიკური აღდგენა და რა თქმა უნდა ადამიანზე ზრუნვა. ოცნება მოიგებს დამაჯერებლად და რა თქმა უნდა ოცნებას არ დაჭირდება კოალიცია. გუნდი დავაკომპლექტეთ იმ პრინციპით, რომ მასში წარმოდგენილნი არიან გამოცდილი, წარმატებული ადამიანები, ვისაც ნამდვილად აწუხებს თავისი სამშობლო და ვინც მზად არის ემსახუროს თავის საზოგადოებას და მოქალაქეების ინტერესებს. ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით და გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ახალი გუნდით, გამოცდილი ადამიანებით ის გეგმა და ის გამოწვევები, რომელიც გვაქვს ჩვენი ქვეყნის მომავალთან დაკავშირებით, განვახორციელოთ. ჩვენ მზად ვართ მომავალზეც ავიღოთ პასუხისმგებლობა. მართველი გუნდის 20-კაციანი სიის მესამე ნომრადკი ირაკლი გობახიძემ საკუთარი თავი წარადგინა. ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა საზოგადოებას საკმაოდ ვრცლად გააცნო საკუთარი გამოცდილება და პარტიის თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილის აპლოდისმენტებით დაიმსახურა. ქართული ოცნების სიის მესამე ნომერი გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და დიუსელდორფის უნივერსიტეტის სამართლის მაგისტრი, დიუსელდორფის უნივერსიტეტის სამართლის დოქტორი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტი. აქ შევჩერდები, ბერს არ გავაგრძელებ, გახლავართ მე ირაკლი გობახიძე, სიის მესამე ნომერი. ქართული ოცნების მოწინავე რიგებში ისევ მოხვდა იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანიც. ის პარტიის საარჩევნო სიის პირველ ოცეულში მეოთხე ნომერი იქნება. ჩამონათვალში არიან სხვა ძველი სახეებიც, მათ შორის მოქმედი პარლამენტარები მამუკა მდინარაძე, კახა კუჭავა და გიორგი კახიანი, ასევე ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი მარია მკვლევიშვილი, თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძე, თბილისის საკრებულოს უმრავლესობის წევრი ბექა დავითულიანი და ბიზნეს ომბუდსმენი მიხეილ დაუშვილი. მართველ გუნდში ამბობენ, რომ სიის დაკომპლექტების მთავარი კრიტერიუმი პროფესიონალიზმი იყო. არჩევნებში მაღალი შედეგის დადების გარანტი არის პირველ რიგში ქართული ოცნების დღევანდელი რეიტინგი, გაკეთებული საქმეები, ხვალინდელი დღე, ორიენტირება მომავალზე, რეალური გეგმები და რა თქმა უნდა დღევანდელი განახლებული გუნდი, სადაც ნიშანი შერჩევისა და კრიტერიუმი იყო პროფესიონალიზმი პირველ რიგში, პატიოსნება, განვლილი ცხოვრება, სადაც ამ ადამიანებმა შექმნეს წარმატებული კარიერა და წარმატება იყო შესაბამისად ერთ-ერთი მთავარი ნიშანი, რის გამოც ჩვენ ისინი ავირჩიეთ. ჩემ როლს იმ გამოცდილებით, იმ ცოდნით, რაც მაქვს მიღებული საჯარო, ისევ როგორც კერძო სექტორში, ჩემს გუნდთან ერთად მაქსიმალურად გამოვიყენებ იმისთვის, რომ გავაძლიეროთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, საერთაშორისო ურთიერთობები და ყველაფერი, რაც აძლიერებს ჩვენ ქვეყანას. ის გამოცდილება, რაც მივიღე მერიაში, რაც მივიღე გარემოს დაცვისა და ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში მუშაობის თვალსაზრისით ფიქრობ, რომ ძალიან წაადგება გუნდს იმ თანმიმდევრულ მიზნებს, რაც ქართულ ოცნებას აქვს. ჩემი უპირველესი ამოცანა არის ის, რომ ვიზრუნო და ვიმუშაო ყოველდღიურად თავისუფალი და თანასწორი სამართლიანი ბიზნეს და საინვესტიციო გარემოს არსებობაზე და უზრუნველყოფაზე. რა თქმა უნდა, ამისი მთავარი მიზანი არის ის, რომ ქვეყანაში შეიქმნას დამატებით სამუშაო ადგილები. სპორტსმენების მხარდაჭერის მოსაპოვებლად კი ოცნებამ პროპორციულ სიაში სპორტის სამყაროს წევრები შეიყვანა. მათ შორის მეცამეტე ნომრად კალათბურთელი ვიქტორ სანიკიძე და მეთექვსმეტე ნომრად მორაგბე დავით კაჯარავა. ამბობენ, რომ საკუთარ რესურსებს და კონტაქტებს ქვეყნის წარმატებისთვის გამოიყენებენ. ეს არის ჩემს ახალი გამოწვევა. მე დაახლოებით 15 წლის მანძილზე ვიბრძოდი და ვიცავდი ჩვენი ქვეყნის ეროვნული გუნდის ღირსებას. დღეს უკვე ვარ ქართული ოცნების, წარმოადგენ ქართულ ოცნებას და მინდა მთელი ჩემი რესურსი, კავშირები და შესაძლებლობები გამოვიყენო, რომ ქართულ ოცნებასთან ერთად ვიბრძოლო საქართველოს წარმატებისთვის. ისინი ზუსტად იგივე კრიტერიუმებით შეირჩნენ, როგორც გუნდის სხვა წევრები, პატრიოტიზმი და პროფესიონალიზმი, ხო, ორივე მათგანს, სპორტსმენს, რომელიც დღეს იქნა წარდგენილი, სწორედ ეს გამოარჩევდა და ისინი იყვნენ თავიანთი საქმის ერთგული და თავიანთი ქვეყნის ერთგული, იბრძოდნენ ჩვენი ქვეყნის წარმატებისთვის. ისინი ახლა უკვე პარლამენტარების რანგში გააგრძელებენ იმ საქმეს, რომელსაც აკეთებდნენ როგორც სპორტსმენები. ვიდრე ქართული ოცნება პროპორციულ სიას წარადგენდა მთაწმინდის პარკში შეკრებილებს სიტყვით პარტიის თავმჯდომარე მიმართა, ბიძინა ივანიშვილმა ვრცლად ისაუბრა ქართული ოცნების 8 წლიან მართველობაზე და თქვა, რომ ქვეყნის შეუქცევადი განვითარება ყველა მიმართულებით შეძლეს. სიტყვით გამოსვლის დროს ივანიშვილს არც ოპონენტების კრიტიკა გამორჩენია, მან ოპოზიცია ხალხის მოტყუებაში და ნეგატივის დათესვაში დაადანაშაულა. ყველამ, ვისაც საქმე უკეთებია, იცის შრომის მასი.
იცის რართულია შედეგის მიღწევა. მარტივია, როდესაც მარტო შეფასება და კრიტიკაა შენი საქმე. არაფერზე პასუხისმგებლობა გაგაჩინა და ხშირად ტყუილსაც კადრულობ იმ იმედით, რომ ამაზე პასუხს არავინ მოგთხოვს. ხელისუფლებას გაცილებით მნიშვნელოვანი საქმეები აქვს საკეთებელი, ვიდრე სრულბლადებებზე რეაგირებაა. საბედნიეროდ ხალხი ბრძენია და ყველაფერს კარგად ხვდება. და რაც მთავარია, საკუთარი თვალით ხედავს, როგორ მუშაობს ქართული ოცნება. ჩვენ უკვე გავაკეთეთ ისეთი მასშტაბური პროექტები, რომელთა განხორციელების ბევრს არც კი ჯეროდა. ზოგიერთები კი ეწინააღმდეგებოდნენ დარე და ვიწრო პარტიული ინტერესების გამო. მინდა იცოდეთ, ქართული ოცნება კვლავაც გააგრძელებს გზების, ხიდების, გვირაბების, უნივერსიტეტების, სკოლების და ბაღების შენობას. ქართული სოფლის ხარდაჭერას, ადამიანზე, მის ჯანმრთელობაზე ზრუნვას. მე მიხარია, რომ ყველა ამ სიკეთით, რომელიც ხალხისთვის კეთდება, სარგებლობენ მათ შორის ჩვენი კრიტიკოსები და სკეპტიკოსებიც კი, მიუხედავად იმისა, რომ ამ სიკეთების აღიარების უნარი არ გააჩნიათ. ივანიშვილი დარწმუნებულია, რომ ქართული ოცნება 31 ოქტომბრის არჩევნებში დამაჯერებელ გამარჯვებას მოიპოვებს და, როგორც ამბობს, სიცრუეს დამბრძოლასაც მოიგებს. ვირთხები თბილისის ცენტრალურ უბანში საირმის 21 ნომერში მას შემდეგ გაჩნდა, რაც ეზოში საყოფაცხოვრებო ნარჩენები დაგროვდა. ადგილობრივების თქმით, უკვე კვირეებია უშედეგოდ რეკავენ მერიაში, გამგეობასა და შესაბამის სამსახურებში, თუმცა პასუხი მხოლოდ ერთია, ჩანიშნულია. უსიამოვნო სუნის მწერებისა და მავნებლების გაჩენის გარდა, ნაგვისეს გორა მოსახლეობას პრობლემას უკვე გადაადგილებაშიც უქმნის. ერთხელ ოდესღაც წაიღეს ამერთითვის განმავლობაში, ერთხელ ყრია ასე გაჩნა ვირთხები, თაგვებია სახლში შემოდიან, აი რა გავაკეთოთ ვიღე. რამდენ სურე პატრონი არ უყავს ჩვენ, ნამდვილად არ უყავს. აი როცა არჩევნები იქნება და ვინმე მოვიდეს აი ამ ქუჩი და რო არავინ არ წავა, ან ამათ რო არ მისცემენ ხმას, ეხლა რო არიან. აბერეთი მაგაც ახლთან დაყაროთ ეს ნაგავი, რა სიზავე. მე რეაგირება არ ხდება. გამოვიდ სანამ კიბეებზე ამოვედი, ტერასული ეზო გვაქვს. სანამ კიბეებზე ამოვედი, ვერც მოვასწარი ნომრის დამახსოვრება, რომელი მანქანა იყო, ნაგვისად გაიქცა და წავიდა. ეს ბუნკერიც დასუფთავების იყო, დასუფთა, რომელიც ემსახურება ჩვენ. დღეში 10 ჯერ რეკავთ. თბილისის მერიაში ვხედავ, ისინი რეკავთ, ისინი გადათვაც გვიკეთებენ იმაზე, ვისაც ეხება ეს და ის მეუბნება, ვინც ზის ტელეფონთან, მეუბნება, ეხლავე გადავცებ. ეხლავე დაფიქსირებულია 30 ზარი. საერთმის ქუჩის გარდა ეზოებში დაყრილ ან უკვე დიდი ხნის გაუტანელ ნაგავს ნახავთ ბალიაშვილის და არაყიშვილის ქუჩებზეც, ასევე გარეუბნებში, ნახაოკასა და ვარკეთილშიც. ფოტოები სოციალურ ქსელშიც ვრცელდება. მოვედი და ჩამოვიტარე ნაგავი, აი აქ უნდა ნაგვის ურნა. არა, თურმე აღმარძე უნდა ავიდეთ და იქ უნდა ჩავყაროთ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიწვალოთ. ირკვევა, რომ ნაგავ შემკრები კონტეინერების ოპტიმიზაციის პროექტის ფარგლებში ურნები ეზოებიდან გაიტანეს და უმეტეს შემთხვევაში საცხოვრებელი კორპუსებიდან 200-ან 300 მეტრის მოშორებით დადგეს. ამის გამო მოქალაქეები ნაგავს ისევ ძველ ადგილზე ყრიან. თბილისის მერის ამ გადაწყვეტილების გამო მოქალაქეები უკმაყოფილებას ვერ მალავენ. ყველა აღმართი უნდა ამოვიარო, წავიდე წინ და აი სადარი ურნა, თურმე იქ უნდა ჩავაგდო. ხალხო, ეს არის საოცრება პროსტა. ვერ გავიგებ, გადაიტანეს იქე და თითქოს აქ ხალხი არ ცხოვრობენ, იქ ცხოვრობენ. დიახ, ხალხი, პრობლემა შეიქმნა. პრობლემა აბა, აქედან არ გინდა გადავიდეს კაც. ზოგი ბებერი ხალი შემოდის და ჩამოდის და ვერ მოახერხებს ეს ამბავს. იყო და აღარ არის ახლა. აი ეს კი. შორი მანძილის გავაკეთებ. საკმაოდ. თესად გადაიტანეს ისიც არ ვიცი, ახლა აქეთ ვიწევს გამოსვლა, აი აქ კიბოსთან თან მოვდივარ და სად გადაიტანოს ვერ გეტყვით.
თბილისის საკრებულოს ოპოზიციის წევრების შეფასებით, იმ ადამიანებს, რომლებიც ნაგვის გადასახადს კეთილს ინდისიერად იხდიან, დამატებითი დისკომფორტი შეუქმნეს. თვლიან, რომ თბილისის მერია მარტივი გამოსავალი იპოვა და ნაგვის ურნებისა და ნაგვის გადამზიდი ავტომობილების განახლება. ჩანაცვლების ნაცვლად ეზოებიდან ნაგვის კონტეინერები გაიტანა. ადამიანებს რიგ შემთხვევაში 100, 200, 300 მეტრის გავლაც კი უწევთ, რიგ ადამიანებს ავტომობილითაც კი მიაქვთ ნაგვის ურნამდე საყოფაცხოვრებო ნაგავი. Da amas amartleben imit rom turme avtomobilebi ubnishigit rom dadis ragatsa tsveni gazdis da mere qars ikauroba da ase moaguares problema da realurat avtomobilebi gamotsvalon da gaaketon da nagvis urnebi daamaton iseti rom dangreuli danchqreuli da mongreuli ariqos es ikneboda gamosavali 5 tsilis tin sheizleboda rom 10 metrshi nagavi gadagveqara subta da tbilisi qopeliqo sisubtavis khalaki akhla ratom unda gaqvtet nagvis khalaki da ratom unda viarot 300 metri da matchoris mokhutsebman da zamtarshi ratom unda iaron ნაგვის პარკებით რამდენიმე ასეულ მეტრზე. წვეტილება რომ ანუ შიდა ქუჩებიდან მოიხდინათ ნაგვის კონტეინერების ცენტრალურ ქუჩებზე გატანა, ეს დამატებით პრობლემას უქმნის იმ ადამიანებს, რომელთა გადაადგილება არის. პრობლემა არის ანუ მოხუცები, უბრალოდ არ ყავთ სახში მეურვეები და დამატებით პრობლემა წარმოშვა ქალაქ თბილისის მერიამ. ანუ ეს გადაწყვეტილება არ არის თანმიმდევრული, არანაირ კვლევას არ ემსახურება, უბრალოდ ერთი არის ის, რომ ეთყობა კახიკალაძემა ეს ჩათვალა საჭიროდ, რომ მიიღო გადაწყვეტილება და დამატებით პრობლემა შეექმნა თბილისელებისთვის. თბილისელების ნაწილს პრობლემა თბილისერვის ჯგუფის საპილოტე პროექტმა შეუქმნა, რომელიც ნაგვის კონტეინერების შიდა ეზოებიდან ცენტრალურ და მეორად ქუჩებზე გადატანას ითვალისწინებს. ჩვენს მიერ ჩაწერილი მოქალაქეების პრეტენზიები კომპანიისთვის მიუღებელია. ამბობენ, რომ კმაყოფილი მოქალაქეების რიცხვი დიდია და პროექტიც წარმატებულია. პროექტის დაწყებისთანავე ჩვენ შევხვდით მოსახლეობის უდიდეს ნაწილს იმ ზუსტად იმ ლოკაციებზე, იმ დასახლებებში, სადაც გავითვალისწინეთ კონტეინერების ოპტიმიზაცია. მოსახლეობის მხრიდან შეხვედრებზე უმეტესობას მოყვა დადებითი რეაქცია. ხოლო იყო ერთეული შემთხვევები, როდესაც უარყოფითად აღიქვამდნენ ამ შემთხვევას. სტატისტიკურად რო შევაჯამოთ, მოსახლეობის უმრავლესობა კმაყოფილია ამ განხორციელებული პროექტით. თბილისის ჯგუფმა შიდა ეზოებიდან უკვე 500-მდე ნაგავ შემკრები კონტეინერი გაიტანა. თუმცა, როგორც ჩვენთან საუბარში მოქალაქეები ამბობენ, ხმაურის უსიამოვნო სუნისა და საცობის არიდების მიზნით დაწყებულმა პროექტმა მათ პრობლემა ვერ მოუგვარა. გიორგი შაქარაშვილის მკვლელობის საქმეზე დაკავებული არასრულწლოვნის ზხ-ს მამა თამას ხომასურიძე პოლიცია მუქარის მტკიცებულებების გაყალბებისა და ცრუჩვენების მიცემის ბრალდებით დააკავა. შინაგან საქმეთა სამინისტროში გამართულ საგანგებო ბრიფინგზე გასაჯაროვდა ფარული ვიდეო ჩანაწერიც, რომლითაც დგინდება, რომ ბრალდებულმა მეგობარს ორი მობილური ტელეფონის და სიმბარათების შეძენა, გურამ ამირხანაშვილის სახთან მისვლა და წინასწარ შეთანხმებული მოკლე ტექსტური შეტყობინებების ტელეფონებზე გაგზავნა დაავალა. აღნიშნულ ეპიზოდთან დაკავშირებით კი არასრულწლოვნის მამამ სასამართლოს ცრუჩვენება მისცა. უწყების ცნობით მედია საშუალებებსა და სოციალურ ქსელში დაკავებული სისტემატურად ახორციელებდა სხვადასხვა სახის მუქარას სამი პირის: გურამ ამირხანაშვილის, იაკობ ბრეგვაძისა და გიორგი შაქარაშვილის ბიძის, მირიან ნიკოლაძის მისამართით და მათ სიცოცხლის მოსპობითაც ემუქრებოდა. შული იყვებით შეიძლება მომოვიდე ხო შეიძლება რა თქმა უნდა მეგულო მიზავდი გადაგასარდი გამაჩირა არც რა მაჩხელ მე და ორი რაღაც მომეხედა ყავს რა მაჩხელ მიზუ ყიდ მე ათელარის გულზე უყიდეო ტელეფონს ოცხელ მაჩხელ ხო ფული მომშკედა უყიდეთ მე რა შეიძლება ვიღაცა იყოს ხო აბა ეხლა მე თამაზას ხო არ ვიყვი შემაყი ხო გუმის მე მაგას ყავს ეტელია ვიყვა შე ხო აი მე რო გამოგეთევინეთ ნო რა გინდა ტელეფონები და გინდა ეს მესიჯებს ხო მაგასამი შე ჩემი მე ხო ქონდა აბა მე შენი მე და მე რო აი დამიცავ რო იმას აბა გამოძები დადგინდა რომ არასრულწოვანი ზხ-ს მამამ ფალსიფიცირებული მტკიცებულება შექმნა თითქოს საგამოძიებო ორგანოს წარმომადგენლებს საქმის ერთ-ერთ მოწმესთან გურამ ამირხანაშვილთან სპეციალურად მისთვის განკუთვნილი მობილური ტელეფონით ჰქონდათ კავშირი ამასთან ბრალდებულმა მართაჯულების ხელის შეშლის მიზნით აღნიშნულ ეპიზოდთან დაკავშირებით სასამართლოს სრულჩვენება მისცა. გარდა ამისა, საზოგადოებით ცნობილია, რომ ბრალდებული გიორგი შაქარაშვილის მკვლელობის საქმესთან შემხებლობაში მყოფი სხვა პირების მიმართ მედია საშუალებებში გაკეთებული განცხადებებით სისტემატურად ახორციელებდა სხვადასხვა სახის მუქარას. კერძოდ, დაკავებული ჯანმრთელობის დაზიანებით, სიცოცხლის მოსპობით დაემუქრა მოწმეებს: გურამ ამირხანაშვილს, იაკობ ბრეგვაძეს, ასევე
გიორგი შაქარაშვილის ბიძას მირიან ნიკოლაძეს ამ უკანასკნელის მიმართ ის სოციალური ქსელის საშუალებით სისტემატურად ახორციელებდა მუქარას. ცხეთის რაიონულ სასამართლოში კი დღეს გიორგი შაქარაშვილის საქმეზე დაკავებული 6 არასრულწლოვანი სასამართლო პროცესი ბრალდების მხარის მოწმების დაკითხვით გაგრძელდა. იკითხებიან სასამართლოს სამედიცინო ექსპერტები და ის გამომძიებლები, რომლებმაც მოკლული 19 წლის ფეხბურთელის საქმეში გარკვეული საპროცესო მოქმედებები განახორციელეს. ექსპერტებმა მისცეს ჩვენებები სასამართლოს თავიანთ მიერ ჩატარებული საექსპერტო კვლევების შესახებ, გვამის გიორგი შაქარაშვილის გვამის დაზიანების შესახებ, ამ დაზიანებების ხანგრძლივობის შესახებ და იმ პერიოდის შესახებ, თუ როდის შეიძლებოდა გვამს მიდგომოდა ესა თუ ის დაზიანებები. უშუალოდ 20-25 წელს სამართლისაქმისთან დაკავშირებით ექსპერტებს ინფორმაცია არ მიუწოდებიათ, ანუ აქ საუბარი არ ყოფილა არც 225 მოხდე და არც 153 მოხდე, აქ საუბარი იყო უშუალოდ გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების ფაქტზე, მასზე მიყენებულ დაზიანებებზე, სიცოცხლის დროინდელზე, ასევე სიკვდილის შემდგომ განვითარებულ დაზიანებებზე და შესაბამისად ამ საკითხთან დაკავშირებით ექსპერტებმა საკუთარი ინფორმაცია, მათთან არსებული ინფორმაცია მოახსენეს სასამართლოს. დაზიანების ხარისხი მიეკუთვნება მსუბუქ დაზიანებას, რომელიც გადაადგილებაში ხელს არ შეუშლიდა გიორგი შაქარაშვილს. აღნიშნული კითხვა ჩემ მიერ იქნა დასმული და გარდაცვალების ზუსტ დროს ვერ ადგენს ექსპერტიზა. შესაძლოა ყოფილიყო მიყენებული გარკვეული სახის დაზიანებები, თუმცა რისგან არის ეს დაზიანება მიყენებული, ასევე დაზუსტებით არ შეიძლება ითქვას. გიორგი შაქარაშვილი მცხეთის აგარაკზე გამართული წვეულების შემდეგ 19 ივნის გაუჩინარდა. ახალგაზრდა ფეხბურთელი 4-დღიანი ძებნის შემდეგ მაშველებმა მდინარე არაგში გარდაცვლილი იპოვეს. ერთკვირიანი საგამოძიებო მოქმედებების შემდეგ გახმაურებულ საქმეზე 17 პირი დააკავეს. მათ გამოძიება ჯგუფურ ძალადობას ედავება, თუმცა მოგვიანებით 5 მათგანს, ვახტანგ ჩიქოვანს, არჩილ გაგნიძეს, ნიკოლოზ რევაზიშვილს და კიდევ 2 არასრულწლოვანს ბრალი დაუმძიმდათ, რაც განზრახ ჯგუფურად ჩადენულ მკვლელობას გულისხმობს. გამოძიების ვერსიით სწორედ ეს პირები დაედევნენ გიორგი შაქარაშვილს არაგვის ხიდთან და ფეხბურთელს სხეულის სხვადასხვა არეში დაზიანებები მიაყენეს. შემდეგ კი მდინარეში გადააგდეს, რის შემდეგაც გიორგი შაქარაშვილი გარდაიცვალა. საქართველოს პირველი პრეზიდენტის შვილის ცოტნე გამსახურდიას დამამძიმებელ გარემოებაში ჯგუფურად ჩადენილი განზრახ მკვლელობის ცრელობის საქმეზე დაკავებულ პირებს. დატო ღარიბაშვილს და გიორგი სოლოღაშვილს 15 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯათ. აღნიშნული გადაწყვეტილება მოსამართლემ დღეს გამოაცხადა. რაც შეეხება დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით დაკავებულ პირებს, სასამართლოს გადაწყვეტილებით პეტრე კუფარაძეს 4 წლით და კახაჩხეტიანს 5 წლით თავისუფლების აღკვეთა განესაზღვრათ. გამსახურდიას ადვოკატის თქმით საქალაქო სასამართლომ კანონიერი გადაწყვეტილება მიიღო, თუმცა დაკავებულის ადვოკატები სასამართლოს გადაწყვეტილებას ასაჩივრებენ. მესამე ნაწილი დაფარის მიმართ დანაშაულ ჩადენისათვის აჯერის ახეთასობა განისახოს თავისუფლების აქტა 5 წლის ვადით. მისი მიმართ გამოყენებული აპოგონიზირო პატრულობა გაუქმდეს და საჯარის მოკლის ვადა დაესწრო მისი ფაქტობრივი დაკავების მომენტიდან ისე 2009 წლის 20 დეკემბრი. სასჯელის სახედაზომად განესაზღვრა თავისუფლების აღკვეთა 15 წლის ვადით, რაც შეეხება ორ ბრალდებულს დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე, ერთს განესაზღვრა თავისუფლების აღკვეთა 4 წლის ვადით, ხოლო მეორე ბრალდებულს კი თავისუფლების აღკვეთა 5 წლის ვადით. გასაჩივრება არ განიხილება, გამოტანილია განაჩენი სრული გამამტყუნებელი, შესაბამისად სასჯელებიც არის მისაღებები. სასამართლომ გამოიტანა კანონიერი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა ჩვენი მოთხოვნა იყო, რომ მაქსიმალური საჯელი შეფარდებოდა, თუმცა ეს სასამართლოს შეფასების საკითხი იყო, მაგრამ ის ფაქტი, რომ აღნიშნული პირები დასჯილნი იქნენ საკმაოდ მკაცრად, ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმ გარემოებაზე, რომ საქმეში არსებობდა ყველა სათანადო მტკიცებულება. მას შემდგომ, რაც ოტნე გამსახურდია შეძლებს გამოძიებისათვის სათანადო ინფორმაციის მიწოდებას, არ გამოვრიცხავთ იმ ნაწილში, სადაც მიმდინარეობს გამოძიება სრულიად მართებულად, რომ გამოვლინდეს დამატებითი გარემოებები და მტკიცებულებები სხვა პირთა პასუხისგებლობისათვის. ჩვენ ალბათ დაახლოებით 20 დღის განმავლობაში ჩაუვარდება სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელსაც აუცილებლად გავასაჩივრებთ და არ ვიცი ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო,
საიდან კაც რომელსაც დანაშაული ნამდვილად არ აქვს ჩადენილი და ამის მტკიცებულებები არ არის მიუსაჯეს 4 წლის თავისუფლების აღკვეთა. ცოდნე გამსახურდია თბილისში გასული წლის დეკემბერში დაჭრეს, ამის შედეგად ის კომაშიც იყო. გამსახურდიას მკურნალობდნენ ჯერ თბილისში, შემდეგ თურქეთის კლინიკებში. 13 ივლისიდან კი ის მკურნალობას გერმანიაში აგრძელებს. მისი მკურნალობის ხარჯებს ფონდი ქართუანას ღაურებს.